წავიდა, დავიწყეთ. მოკლედ მეგობრებო, გამოვიდეთ ჩვენ თელავში და ცოტა წუმიანი მოღრუბლული რაღაც ელფერს ზენს და შეესწენს ჩვენ დღევანდელ გადაღებას. ეხმაც კი არ აქვს. აი ხედავთ მეგობრებო, კატები არიან ნაგუსუნასთან. მე ხა იქ მივა და თუ მოვახერხე მათ გადაუღებ ფოტოებს. ეუ რამდენი ჭიტია გამოსული. სულ ჭიტების ჭიტიკი ისმის. Yeah. Perfect. Can you tell me that? იმედია კარგ კადრებს იღებს ჩვენი GoPro. ოუ, შესანიშნავი ხედი მეგობრებო. აუ, რამდენი შიტია. ნახეთ. შოზე მოთავდგები. ორი კადრი შეიძლება ერთი ფოკუსი. ხეზე. ნახეთ, სამყოვლებია, ცოტა უკან გამოვალ და კაი. ეცადეთ ცოტა კრეატიული ხედით გადაიღოთ ხოლმე. ერთ ტექნიკას გასწავლით, რაც ზოგიერთი კადრის დასაჭერად ძალიან მაგარი ექნება და მაგარ კადრს მოგცემთ. ანუ ვიღებთ ტელეფონს და ტელეფონს ვიყენებთ ასარეკ. აი
ხა ყურეთ ეს კაცი თუ ამიწ. აუ, სად მიდიხარტო? აი, წავით. ოო, მეგობრებო. დღეს მცირე მანქანის ფოტოგრაფიას გავაკეთებთ. ესე იგი, მინდოდა მანქანის ფოტოგრაფიის დეტალური გადაღება მომეწყო კიდე სარკე, მაგრამ ხედავთ მეგობრებო, ჩვენ ვიპოვეთ მაგარი მანქანა. წავიდა, დავიწყეთ. ბუხ. აი, აქეთ გადავუდოთ. ფარზე ფოკუსი. დიალოგი. Good. აუ, ეს უნდა დაფიქსიროთ. კაია. ხობა. ეხლა მოვიდე. თუ მეკითხებ და აი ეს შენობა მეოსება მაგრად აი, გრძემოს გულ. მაგარი. ოუფ. ერთიც გამოიაოს რა. აუ, ბიჭო, ხო იმ მეგობრებს. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ვიდეო. ჩემი ვიდეო მიახლოებით ახახავს. თქვენც თუ საინტერესო იყო ჩემი ვიდეო, მოიწონეთ და გამოიწერეთ არხი. და არხი არა არხი. I spaz on a beef for no reason, tripping out walking on water like Jesus. Let him know it's no season.